ყურანის სასწავლებლებიდან ერთ-ერთი ფაქტი მინდა გიჩვენოთ. თქვენ ხედავთ ცხრილის სახით გაკეთებულ ჩანახაზს. ყურანში არის 114 სურა, რომელიც მარჯვნიდან მარცხნივ არის განლაგებული. პირველი სურა გახლავთ ფათიჰა, რომლის აიათების რაოდენობა არის 7 და ეს აღრიცხვული არის ცხრილის სახით უჯრებში, ანუ ქვევიდან ზევით მეშვიდე უჯრაში მოხვდება. ხოლო მეორე სურა გახლავთ ბაყარა სურა, რომლის აიათების რაოდენობა არის 286 და ეს მოხდება ზევითა უჯრაში. 286 უჯრაში მოხვდება. ეს ასე გრძელდება ყველა სურას თანმიმდევრობის მიხედვით და მათი აიათების რაოდენობა თუ რომელ უჯრაში მოხვდება, თუ ჩვენ ამას ასე გავაგრძელებთ, მივიღებთ ასეთ ჩანაწერს. და ეს წარწერა არის ალლაჰ სიტყვა. ეს ვერ იქნება შემთხვევითობა თუ არა უზენაესი ალლაჰის სასწავლებლებიდან ერთ-ერთი..